როგორც ადამიანებს, ისე თემსაც აქვთ პრობლემები და საჭიროებები, რომლებიც სცილდება ინდივიდის დონეს და მეტნაკლებად თემში მცხოვრებ ოჯახებს და ჯგუფებს ეხება. Temși arsebuli mouguarebeli probleme bi uar opit kavlena sahtens mosakhleobis chovrebis kharisxze da adgilobriv ganvitarebaze. Gasatvalistinebelia rom saciroeba da survili qovltvis upro metia vidre shesadzlebloba da resursebi. Amito nishnelovania rom adgilobrivma mosakhleobam shezlos problemebis prioritizatsia, anu problemebis dakharisxeba. Temis წინაშე მდგარი პრობლემები შეიძლება კომპლექსური იყოს და მათ მოგვარებას ადგილობრივ და ცენტრალურ დონეზე საჯარო უწყების ან უწყებების ჩართულობა, ასევე სამოქალაქო, საჯარო და კერძო სექტორებს შორის თანამშრომლობა დასჭირდეს. Ზოგი პრობლემის მოგვარება კი ადგილობრივი თემის მინიმალური ფინანსური თუ შრომითი მონაწილეობითაა შესაძლებელი. Უმნიშვნელოვანესია, რომ პროცესში თავიდანვე ჩაერთონ ის ადამიანები, რომელთა ცხოვრებაზეც უშუალო დაისახება ესა თუ ის პრობლემა. Temis წევრების ჩართულობა უზრუნველყოფს საკუთრების შეგრძნებას, ძალისხმევის დაფასებას და შედეგების ხანგრძლივად შენარჩუნებას. Temis საჭიროებების გამოვლენას, პრიორიტიზაციას და მათი მოგვარების მიზნით პროექტების დაგეგმვას, როგორც წესი ადგილობრივი ორგანიზაცია ან საინიციატივო ჯგუფი თავობს. Პრობლემების გამოვლენის რამდენიმე მეთოდი არსებობს. Მათ შორისაა საერთო კრების მოწვევა. Temis წევრების გამოკითხვა წინასწარ შედგენილი კითხვით, ფოკუს ჯგუფების ორგანიზება, შესაძლებელია ამ მეთოდების კომბინირებული გამოყენებაც. Პრობლემების ან საჭიროების გამოვლენის ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ პროცესში მაქსიმალურად აისახოს სხვადასხვა ასაკობრივი თუ სხვა ჯგუფის თვალსაზრისი. Problemebis dakharisxeba da prioritizatsia ki gamjvirvalet da konsensusis saputzvelze unda moxtes resursebis da shesadzleblobebis gatvalistsinebit. Problemebis prioritizatsiis randomime metodi arsebobs. Madgan qvelaze populyarulia egret tsodebuli matritsa. Matritsuli tskhrilis vertikalur svetchi motsemulia temis tsinashe mdgari qvelaze mtsvave problemebis chamonatvali. Xolo horizontalur khasshi itsereba is kriteriumebi romlebits adgilobrivi organizatsiis ან საინიციატივო ჯგუფის აზრით აუცილებლად გასათვალისწინებელია მოსაგვარებელი პრობლემის შერჩევისას. Მაგალითად, პრობლემების გავრცელების მასშტაბი, თემის რა ნაწილს აწუხებს პრობლემა, დროის მონაკვეთი, შესაძლებელია თუ არა პრობლემის მოგვარება მოკლე ვადაში. Საჭირო რესურსები, შესაძლებელია თუ არა პრობლემის მოგვარება თემში არსებული რესურსით, ან ადგილობრივი ხელისუფლების მიერ, ან ერთობლივად. Genderuli an da asakobrivi faktori. Atsuxebs tu ara problema rogorc katseps, asave khalebs, khandazmulebsa da akhalgazrdebs. Tanxvedra satemo organizatsiis an sainitsiativo jgupis miznebsa da strategiastan. Ramdenat sheesabameba shercheuli problemis tematika im jgupis organizatsiis strategiasa da khedvas. Titoeuli problema pasteba 1-dan 5-amde shkalaze kriteriumebtan mimartebashi. Magalitat, tu problema aწუხებს მთელს თემს, მაშინ შესაბამის გრაფაში ჩაიწერება 5, თუ მხოლოდ ნაწილს, მაშინ 3. Თითოეული პრობლემის შეფასების შემდეგ ქულები ჯამდება და პრიორიტეტად მიიჩნევა პრობლემა, რომელიც ყველაზე მეტ ქულას დააგროვებს.